ციცაბო კლდის კალთას ვიწრო გზამი უყვება. უღელტეხილი მოწითალო ფერის კლდეებშია გაჭრილი. ამ გზაზე მიმავალ ადამიანს სრულიად მოულოდნელად წარმოუდგება ვიწრო ხევის სიღრმეში შეხიზნული და სამი მხრივ კლდეებით შემოფარგლული მონასტერი. უმცენარო გზის შემდეგ-ფიჭვისა და ფოთლოვანი ტყით გარშემორტყმული საფარის სამონასტრო კომპლექსი ახალციხიდან 10-12 კილომეტრში ოაზისივით ჩნდება დაბურული ხეობის თავზე. ოდესღაც აქ მთის მდინარე ყოფილა, რომელიც ურაველის წყალს ერთვოდა. მთავარი ტაძარი ამ ხევის პირასაა, კლდოვან კონცხზე. ოდესღაც სამცხის ათაბაგთა სამყოფელი საფარის მონასტერი თავის დროზე ნამდვილ ციხესიმაგრეს წარმოადგენდა. მონასტრის თავზე დასავლეთით დღესაც დგას ძველი ციხის ნანგრევები, საიდანაც დიდი გალავანი იწყება. ჩრდილოეთითა და დასავლეთის მხარეს გალავნის ნაშთი ახლაც გარკვევით ჩანს. დასავლეთით მთაზე იგი ტყეში იკარგება. ჩრდილოეთით კი ციცაბო კალთას ჩამოყვება და მონასტრის შესასვლელის კლდოვან ხევში თავქვე ეშვება. ახალციხიდან მიმავალი გზა სწორედ აქ ჩერდება. მონასტერს ვიწრო ზოლი უჭირავს მთის კალთაზე. სამონასტრო კომპლექსის ტაძრები და სხვა ნაგებობები განლაგებულია შესასვლელიდან მთავარი ეკლესიისაკენ მიმავალ გზაზე. კლდის პირას გალავნის ჭიშკართან წმინდა სტეფანეს სახელობის მცირე ერთნავიანი სამლოცველოა. იქვე მე-19 საუკუნეში რუსი ბერების მიერ აშენებული ორსართულიანი შენობა იდგა, რომელიც ხანძრისგან განადგურდა. მონასტრის ხელმეორე აღორძინება მე-12 საუკუნიდან იწყება, როცა მეჭურჭლე თუხუცესის სარგის ჯაყელის საბას სახელით აქ ბერად შედგა. ჟამთაღმწერელის ცნობით, ვიდრე სარგისის ვაჟი ბექა ჯაყელი და დემეტრე თავდადებული მონღოლებთან ერთად ეგვიპტეში გაილაშქრებდნენ, მაშინ უნდა აღკვეცილიყო ბერად სარგისი და ბექასაც ამ პერიოდში უნდა აეგო წმინდა საბა განწმენდელის ტაძარი. მას შემდეგ საფარა ჯაყელების რეზიდენციად იქცა. ქტიტორები ტაძრის კედელზე წმინდა საბას წინაშე არიან გამოსახული. მე-19 საუკუნის მიწურულს საფარის სამონასტრო კომპლექსისთვის ახალი ეპოქა იწყება. 30-იანი წლებიდან საქართველოს მონღოლები შემოესივნენ. ეს ის პერიოდია, როცა საქართველოს სახელმწიფოსგან სამცხე უკვე გამოყოფილია, რომლის მმართველი ჯაყელები მონღოლთა ცენტრალურ ხელისუფლებას ემორჩილებიან, თუმცა ქართულ საკარისკაცო წოდებებს მაინც ატარებენ. დახლობით ამავე პერიოდში მე-13-მე-14 საუკუნეების მიჯნაზე ჯაყელებმა საფარის სამონასტრო კომპლექსი საკუთარ რეზიდენციად და საგვარეულო საძვალედ აქციეს. ტყეში ჩაფლული მონასტერი მშრალ ხეობას გადაჰყურებს. მისი თვალწარმტაცი ხედი სრულიად მოულოდნელად მაშინ გადაიშლება ჩვენს თვალწინ, როცა უშუალოდ მიუახლოვდებით. ალბათ ამიტომაც უწოდეს მას საფარა. აქ ერთ დროს სამცხის ათაბაგთა ჯაყელთა ერთ-ერთი რეზიდენცია იყო, ამიტომ ამ ადგილებში ძველ ნაგებობათა მრავალფეროვნებაა. მართალია, სამონასტრო კომპლექსის მთავარი ტაძრის აგების შესახებ ისტორიული წყაროები თითქმის არაფერს გვაუწყებენ, მაგრამ მის კედლებსა და ფრესკებზე შემორჩენილი წარწერები საინტერესო ცნობებს იძლევა ქტიტორთა შესახებ. საფარის მონასტერში სხვადასხვა ეპოქაში მოღვაწეობდნენ ცნობილი ქართველი საეკლესიო მოღვაწეები და მწიგნობრები, მათ შორის არსენ კათალიკოსი ივანე და გაბრიელ საფარელები, იოანე მტბევარ საფარელი, ცნობილი კალიგრაფი სვიმეონ კარგარეთელი, ასევე გადამწერი მიტროფანე საფარელი. ეს არის საფარის სამონასტრო კომპლექსის კიდევ ერთი ტაძარი, რომელიც წმინდა გიორგის სახელზეა ნაკურთხი. ამ ტაძარს შესასვლელის თავზე აქვს საკმაოდ საინტერესო წარწერა, რომელიც მოგვითხრობს, რომ ეს მცირე ეგვტერი აუშენებია ამ სამონასტრო კომპლექსის მოძღვარს გრიგოლ ნაფშვენისძეს საფარაში დამკვიდრებულ წმინდა მამათათვის. მიძინების ერთნავიანი ეკლესია კომპლექსის ყველაზე ადრინდელი შენობაა, რომელიც მე-9 საუკუნით თარიღდება. მისი დაარსების შესახებ წერილობითი ცნობები არ შემორჩენია და არც თვით ეკლესიაზეა რაიმე წარწერა. მიძინების ეკლესიის შიდა სივრცის განმასხვავებელი თავისებურებაა ეგრეთ წოდებული პატრონიკე, ესე იგი აივნისებრი სადგომი, რომელიც დასავლეთითაა მოწყობილი. პატრონიკეს სვეტებზეა დაბჯენილი და დარბაზის მთელი სიგანე უჭირავს. იმავე მხარეს ეკლესიას მინაშენი აქვს კარიბჭესავით, მხოლოდ იგი კედლებითაა დახურული. ჩვეულებრივ კარიბჭეს ღია თაღები აქვს.
საფარის სამონასტრო კომპლექსის მთავარი ნაგებობაა წმინდა საბა განწმენდელის სახელობის დიდი ტაძარი. ასევე ეს კომპლექსი მოიცავს რამდენიმე მცირე ეკლესიასაც. მათ შორის ეს არის ყველაზე ძველი ნაგებობა და აქ ამ ეკლესიის შესასვლელის თავზე ამ ადგილას არის მე-7 საუკუნით დათარიღებული რელიეფი, რომელზეც ასახულია ჯვრის ამაღლების სცენა. გარედან მიძინების ეკლესიას მარტივი სახე აქვს. შეიმჩნევა ორი სამშენებლო ფენა. ადრინდელი ფენა აღმოსავლეთ ფასადზე შეიმჩნევა, რომელზეც დარჩენილია ძველი კარნიზი და სარკმლის მორთულობა. მეორე ფენა მკვეთრად განსხვავებულია თავისი შეფერილობით და თარიღდება მე-14 საუკუნით. მე-16-მე-17 საუკუნეების მიჯნაზე სამცხეში თურქების დამკვიდრების შემდეგ საფარა დაცარიელდა. ისევე როგორც სამცხის დანარჩენი ეკლესია მონასტრებიდან, ასევე საფარიდანაც გაუხიზნიათ ხატები და სხვა საეკლესიო ნივთები თუ განძეულობა. მონასტრის მთავარი ხატი, რომელზეც წმინდა საბა ასახული, იმერეთში სოფელ ჩხარის ეკლესიაში გადაუსვენებიათ, ხოლო დანარჩენი ნივთების ნაწილი ქართლში სოფელ არდეთში აღმოჩნდა. თეიმურაზ პირველის 1620 წლის ერთ-ერთი სიგელი ადასტურებს, რომ ამ პერიოდში საფარის წინამძღვარი არსენ ავალიშვილი მონასტრიდან გაუძევებიათ. საფარის წმინდა საბა განწმენდელის ტაძარი არქიტექტურული თვალსაზრისით შუა ფეოდალური ხანის ცენტრალურ გუმბათოვან ეკლესიათა განვითარების უკანასკნელ საფეხურზე დგას. მასში ჯერ კიდევ ჩანს ქართული საეკლესიო არქიტექტურის სიდიადე. იგი გრანდიოზულისა და დიდებული შთაბეჭდილებას ტოვებს. ტაძრის ასაშენებლად რთულ რელიეფიან ხევში მშენებლებს საგანგებო ბაქანი შეუქმნიათ და ამისთვის ხელსაყრელ ადგილად უკვე არსებული მიძინების ეკლესიის მიმდებარე ტერიტორია მიუჩნევიათ. ამიტომაც წმინდა საბას ტაძარი უშუალოდ არის მიდგმული ძველ საყდართან. საფარის სამონასტრო კომპლექსი წმინდა საბა განწმენდელის სახელობის ტაძრის კარიბჭის თავზე სარკმლის ძირში არის მოცემული საკმაოდ ვრცელი საინტერესო წარწერა, სადაც მოხსენიებულია ამ ტაძრის ხუროთმოძღვარი ფარეზასზე. ამავე წარწერაში აღნიშნულია ის ფულის ერთეული, რომელიც მოხმარებაში იყო მე-11 საუკუნეში და აქედან შეიძლება ვივარაუდოთ, რომ ამ ადგილას მე-13 საუკუნემდე იდგა ტაძარი, თუმცა არ არის ცნობილი თუ რა მასშტაბის იყო ეს სამლოცველო. ამავე წარწერიდან ვიგებთ ინფორმაციას იმის შესახებ, თუ რა სახსრებით და შემოწირულობებით შენდებოდა საფარის სამონასტრო კომპლექსი. საფარის ტაძრის შიდა სივრცე წარმოადგენს ერთი მხრივ ტრადიციების გაგრძელებას, ხოლო მეორე მხრივ მასში ძალიან ბევრი რამ ახლებურადაა გადაწყვეტილი. ეკლესიის არც ერთი ფასადი არ არის მორთულობით გადატვირთული. ორიგინალური გადაწყვეტით კი დასავლეთის ფასადი გამოირჩევა, რომლის პირდაპირი ანალოგია არ მოიძებნება. მისი დამახასიათებელი ნიშანი ფასადის ცენტრალურ შვერილ ნაწილზე არსებული სამი სარკმელია, რომელთაგან პირველი და მესამე ცენტრში არსებული მოზრდილი მაღალი სარკმლის მარჯვნივ და მარცხნივ არიან განლაგებული. მათი ზომები ძალზე მცირეა, რის გამოც ხარისთვალა სარკმლებადაა მოხსენიებული. მას შემდეგ, რაც საფარის სამონასტრო კომპლექსის წმინდა საბა განწმენდელის სახელობის მთავარ ტაძარს რესტავრაცია ჩაუტარდა და მე-19 საუკუნის რუსი ბერების მიერ შელესილი კედლები ჩამოიხსნა, ტაძრის ინტერიერში გამოჩნდა უამრავი ფრესკა და ჩუქურთმა. წმინდა საბა განწმენდელის სახელობის ტაძრის მოხატულობა მე-14 საუკუნით არის დათარიღებული. სწორედ ამ პერიოდში შეუკეთებიათ ეს ტაძარი და სამცხის ათაბაგის ფექას შვილების ბრძანებით სრულად მოუხატავთ. ისინი დღეს ამ მონასტრის კანკელის გვერდით თითქმის მთელ სიმაღლეზე არიან გამოსახული. საფარის სამონასტრო კომპლექსის სამრეკლო მე-13 საუკუნის დასასრულსა და მე-14 საუკუნის დასაწყის მიეკუთვნება, როცა სამცხეს ბექა მანდატურთუხუცესი სარგისის ზე განაგებდა. ისევე როგორც მონასტრის სხვა შენობები, სამრეკლო თლილი ქვითაა ნაშენი. მას არავითარი მორთულობა არ გააჩნია. ხოლო პირველ სართულზე კი ლასურის ძეთა საგვარეულო სამარხია. ლასურის ძეები ჯაყელთა ქვეშევდომნი იყვნენ, როცა ბექა მთელი კარით დაემკვიდრა საფარაში. ლასურის ძეებსაც მანვე უბოძა სამრეკლოს პირველი სართულის საგვარეულო საკუთრებად.
საფარის სასახლე, რომელიც მთის კალთაზე ააგებული ბექაჯაყელის დროინდელად ითვლება. დარჩენილია სასახლეს მხოლოდ ერთი სართული, ორი დიდი სწორკუთხა სადგომი ერთმანეთის მიყოლებით. კედლები ნაშენია თლილი ქვით. გადახურვა არ არის შემორჩენილი. სავარაუდოდ სასახლეს მეორე სართულის ჰქონდა საზეიმო დარბაზებითა და ფართო სარკმლებით. სასახლის ამჟამინდელი მდგომარეობით მისი თავდაპირველი სახის დადგენა შეუძლებელია. ვახუშტი ბატონიშვილის ცნობით, 18 საუკუნის მიწურულს საფარის მონასტერი მხოლოდ ერთი მღვდლის ამარა იყო დარჩენილი. საფარელი მღვდელი გიორგი ზედათმოგვის 1763 წლის წარწერაში იხსენიება. მე-19 საუკუნეში საფარის მონასტერი სრულიად მიტოვებული და გავერანებული იყო. 1828 წელს, როცა რუსებმა ახალციხე აიღეს, საფარა შტატის ეკლესიად გამოცხადდა. 1891-1892 წლებში საფარაში ზედაზნის მონასტრიდან გადმოსული ქართველი მღვდელმონაზონი მამა ათანასეს სამორჩილთან ერთად დამკვიდრებულა. მალე ქართველები მონასტრიდან დაითხოვეს და მათმა გიერ გაამწესეს რუსი არქიმანდრიტი პაისი მღვდელმონაზონებითა და მორჩილებით. მათ მონასტრის შესასვლელთან ააგეს ორსართულიანი შენობა და სენაკები, სამლოცველოები შეათეთრეს. წმინდა საბას ტაძარსა და სამრეკლოს რუსული ტრადიციული გუმბათები, ეგრეთ წოდებული ხახვის თავები დაადგეს. მონასტერმა კომუნისტური ხელისუფლების დამყარებამდე იარსება. საბჭოთა პერიოდში აქ პიონერთა ბანაკი ყოფილა. 1925-1940 წლებში გუმბათები პირვანდელი სახით აღადგინეს.